დღეს შედგა ძალიან საინტერესო და სასარგებლო აქცია. გვეწვია კლინიკაში ჩაფიძის სამედიცინო ცენტრი და ვატარებთ კვლევებს. ძალიან ბევრი ადამიანია მოსული, ჩვენი ვეტერანები. მადლობა მინდა გადავუხადო ვეტერანთა სამსახურს, კერძოდ კობა კობალაძეს, რომელიც ასე არ იშურებს გულისხმიერებას და ყურადღებას აქცევს ვეტერანებს და მათ ოჯახებს. იმდენად ყურადღებიანად და ისე კეთდება ეს ვეტერანებისთვის, რომ ეს თავისებური მორალური მხარდაჭერაა და რეაბილიტაციაა ამ მრავალ ჭირნახული და ჭირგამოვლილი ხალხისთვის. ძალიან მადლიერი არიან ექიმების. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის მიერ ორგანიზებულ აქციაზე ვიმყოფებით დღეს ზუგდიდში, სადაც ვეტერანებსა და მათი ოჯახის წევრებს ემსახურება ჩაფიძის კლინიკის ექიმთა ჯგუფი, უტარდებათ გამოკვლევები და შესაბამისად მათ კონსულტაციას უწევენ წამყვანი კლინიკის ექიმები. მე მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნიის ადმინისტრაციას, აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ზუგდიდის პოლიკლინიკის ხელმძღვანელობას და მენეჯმენტს, რა თქმა უნდა, უდიდესი მადლობა ჩვენ იმ სამედიცინო პერსონალს, რომელიც ჩვენთან ერთად უკვე მრავალგზის დადის რაიონებში, მაღალმთიან ადგილებში, რეგიონებში, სადაც ზრუნავს ჩვენი ვეტერანების ჯანმრთელობის პრევენციაზე.